დაიწყო გამოძიება. რა მოლოდინი გაქვთ? ანუ ფიქრობთ, რომ შესაძლოა მართლა იქამდე მივიდეს გამოძიება, რომ აღმოჩნდეს, რომ საქართველოში ფაქტიურად ტერორისტები გადიოდნენ რაიმე სახის მომზადებას? მე მგონი რომ შესაძლოა. რა თქმა უნდა, მე დიდი ეჭვი მაქვს იმ საკითხებზე, რაც გამოიწვია ომბუდსმენის მიერ. მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს იყო, ეს ხდებოდა რეალობაში, მაგრამ თავ შევიკავებ, ალბათ უახლოეს დროში გამოძიება დასრულდება და ჩვენ ძალიან ბევრ სიახლეს გავიკებთ. ძალიან ბევრ, მე მგონი, შეიძლება შოკის მომგვრელსაც კი, რომ თანამშრომლობაც და ხელისუფლების მხრიდან თანამშრომლობა ამაზე ეჭვებია, იგივე ბოევიკებთან და ტერორისტებთან და ეს შოკის მომგვრელი იქნება ჩემთვის პირადად, თუ ეს დადასტურდა, რაზეც ეჭვებია და ალბათ თელი საქართველოს. ქვეყნის იმისაც ეს დააზარალებს, მაგრამ აი ეს კითხვები სულ ქართველ ჟურნალისტებს სულ აქვთ, რომ აი ეს გამოძიება, ასეთი ტიპის გამოძიებები ქვეყნის იმისს დააზარალებს. დააზარალებს ქვეყნის იმიჯს იმ შემთხვევაში, თუ ამას სხვა გამოიძებს და სხვა ქვეყნები დაადასტურებენ, მაგრამ თუ ამას ახალი ხელისუფლება იზავს და თანაც აჩვენებს, რომ უარს ამბობს მსგავს ქმედებებზე და მკვეთრად გავემიჯნებით ჩვენ ამის მსგავს, ეს პირიქით მომატებს სახელმწიფოს და პირიქით საქართველოს იმიჯად ჩაეცვლება.